გამარჯობა, თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეურნეს მეთაკო ფეიქრიშვილი ვარ. ბოლო პერიოდში სამცხე-ჯავახეთში სასათბურე მეურნეობების შექმნა აქტიურად მიმდინარეობს. ადგილობრივებს სასოფლო სამეურნეო კულტურები, განსაკუთრებით კი ბოსტნეული სეზონურად მოყავთ და მის რეალიზაციასაც ახდენენ. როგორ უნდა დაიწყოთ სასათბურე მეურნეობა, ამართლებს თუ არა ეს ჩვენს პერიოდში და რა რჩევები აქვთ უკვე შემდგარ ფერმერებს? ამაზე სასაუბრო ჩვენ დღეს ვალეში ვიმყოფებით ფერმერ მათე ჭიტაშვილთან. მოგესალმებით ბატონო მათე. რამდენი წელია რაც ამ სასათბურე მეურნეობა მიყვებით და როგორ დაიწყეთ თავიდან? და საწარმოებთ ახლა? 1989 წელს აშენდა პირველი სათბური ჩემ ოჯახში. მაშინ ვაწარმოებდი და ეკონომიკურ მდგომარეობიდან გამომდინარე საწვავე იაფი იყო, ნახშირი კიდევისე. ფაქტიურად მთელი სეზონის განმავლობაში მუშაობდით კიტრზე და პამიდორზე. რამდენად შრომატევადი საქმეა, დიდ დროს მოითხოვს თუ არა ეს ფერმერისგან? იმდენად შრომატევადია, რომ ძალიან დიდ დროს მოითხოვს. ფაქტიურად 24 საათის განმავლობაში სათბურში უნდა იტრიალ. იქ არის გამარგვლა, ოპერაციები, ჯერ კულტივაცია, დათესვა, გამარგვლა, შემდეგ გაყიდვა და ასე შემდეგ. ფაქტიურად მთლიანი სეზონის პერიოდში მიმდინარეობს სათბურში მუშაობა. ამ მეურნეობას მარტო მიყვებით ხომ? ანუ ოჯახიდან თქვენ ხართ დაკავებული თუ მთელი ოჯახი ხართ ჩართული? ძირითადად მე ვარ და ფაქტიურად მთელი ოჯახი. კი ბატონო, კარგით, მაშინ გადავინაცვლოთ სათბურში და უფრო უკეთ აუხსნათ მაყურებელს, როგორ უნდა დავიწყოთ სასათბურში. დიდი სიამოვნებით. ეს არის თქვენი პირველი სათბური, როდის ააშენეთ და რა მასალაა? ანუ რითი განსხვავდება თქვენ მეორე სხვა ორი სათბურისგან? ეს არის 1989 წელს აშენებული ქარხნული წესით, როგორც მოიხსენებათ, ალუმინია მთლიანად ეს რაც ჩასმულია სტეკლოები. ადრე გაზაფხული და გვიან შემოდგომამდე მუშაობს სათბური. ფაქტიურად ზამთარში ისვენებს. მზის ენერგიაზე ხდება. მზის ენერგიაზე ხდება ეს ყველაფერი. დანარჩენი ეგე რასაც ხედავთ, ეს რკინა უკვე ჩვენი ხელით არის გაკეთებული და მთლიანობაში ესეთი ფორმა აქვს მიღებული. სტეკლოს თავისი პლუსიც აქვს, მინუსიც აქვს, მაგრამ ეს უკვე ძვირადღირებულია და ამ ძვირადღირებულს დღეს ცოტა იშვიათობა თუ შეწუდება ამის გაკეთებას. ამ წუთას ძირითადი მამოძრავებელი არის ეს სათბური, სადაც ჩითილები გამოყვავს და სეზონურად ვყიდით ხოლმე ამ ჩითილებს. რისი ჩითილებია ეს? ჩითილები არის, ეს არის ყვავილოვანი კომბოსტო. ყვავილოვანი კომბოსტო, რომელიც ძირითადად სადღაც 80% უკვე გადარგულია. შემდეგ ეგ პომიდორის სხვადასხვა ჯიშები გვაქვს, როგორც საადრევო, ისე საგვიანო გამოყვანილი ჯიშებია. ასევე ჩერი. ჩერი არის ეს წვრილი პომიდორი, რომელსაც ძალიან ეფექტიანია სამჟავე მიმართულებით. კიტრი თავის დროზე მოყვანილი და უკვე გადარგულია და ეს უკვე ნარჩენებია. აი ეს მავთულები კიდევ კიტრის ასაყვანი საშუალებაა. ახლა გაჩვენებთ როგორ ხდება ამ კიტრის აბმა. აი ესეთ ვაბამთ ნერკს. ნერკს არა, გადარგულ მცენარეს ვაბავთ ზედ და ეს როგორც კი გაიზრდება, შემოეხება ამას და იზრდება ძალიან მაღალ. ამასობაში ჩვენ ფერმერებს აქვთ გარე გრუნტში, ღია გრუნტში პირდაპირ გადაწვენილი, მაგრამ ეს არის ეფექტური, რაც აყვანილია და უბრალოდ ამას ქვია სარის, სარზე აყვანის საშუალება. უნდა მიწაზე არ იქნება, მიწიდან ბაქტერიებს არ აიღებს, აბსოლუტურად ეკოლოგიურად სუფთა იქნება და ყოველთვის ასე უფრო ხელმისაწვდომია. იმიტომ რომ კიტს უნდა თავისი ტექნოლოგიური გასხვლა, მწვანე გასხვლას უძახით ამას და შესაბამისად ამ გასხვლის მდგომარეობიდან გამომდინარე უკეთესია, რომ რაც მაღლავა უკეთესია. რა პერიოდში აბამთ ამას? ეხლა აწეული გაქვთ ყველა. ეხლა აწეულია, მაგრამ აი ეხლა როგორც კი ჩითილები აქ აღარ იქნება, ფაქტიურად ეს უკვე ასაბმელი იქნება მავთულებს. და შემდეგ უკვე კიტრის რეალიზაციას. აუცილებლად რეალიზაციას დავიწყებთ და ეფექტი ძალიან დიდია. ამ ირიგაციას ვიყენებ ქართული კონსტრუქციით აწყობილი სათბურში ჩითილების დასასრულებლად ზემოდან, სადაც წვეთოვანი სისტემა ნამდვილად არ გამოდგება. წვეთოვანი სისტემა გამოდგება მხოლოდ გადარგვის შემთხვევაში, სადაც რო მცენარეს უშუალოდ ფესვთან მიუვა წყალი და ამ მთლიანობაში საერთოდ
ირწყვება თითონები. ეს არის ძალიან ეფექტური, იმდენად რამდენადაც რომ ხელში მილის დაჭერა არ გიწევს და ჩამოტარება და მორწყვა მთლიანობაში, როგორც დღეს ხდება ყველა ნებისმიერ მეურნესთან. გადმოვინასოთ მეორე სათბურთან, რომელიც უკვე თქვენი ხელით არის გაკეთებული, როდეს გააკეთეთ ეს კონსტრუქცია და რითი განსხვავდება თქვენ იმ ქარხნული სათბურისგან? ეს გავაკეთე გაზაფხულით, აწარმოე საქართველოს ფარგლებში. ეს არის ჩემი ხელით აშენებული ეს კონსტრუქცია. მთლიანობაში დავხაზე, ნახაზიდან გამოვითვალე ყველაფერი, რაც დაგჭირდა, როგორც დაგჭირდა ბიზნეს გეგმა მთლიანობაში. გავწერე ისეთნაირად, რომ აბსოლუტურად არაფერი არ დარჩენილიყო და არც დამკლებოდა მთლიანობაში. ეს არის კუთხოვანი მილით აშენებული და სასათბურე პოლიეთილენის ფირით გადაფარებული ზემოდან. Ну, შედუღება ჩემი ხელით არის გაკეთებული. ეს ორი განსხვავებული პირველი სათბურისგან უფრო იაფი დაჭდა ვიდრე პირველი სათბური, იმიტომ რომ ის არის ქარხნული წესით და სხვათა შორის მინებით ქარხნული მასალაშია. რა თქმა უნდა, პირველი მასალაშია უპირველეს ყოვლისა. და რა რომელი უფრო ეფექტურია, ქარხნული თუ აი ეს? აი ეფექტს ყველა ვარიანტში გავსინჯავთ შემოდგომით, იმიტომ რომ ის უკვე გამოცდილია და თავისთავად ცხადია, ეფექტი აქვს. ამას ახლა ვიწყებ და შესაბამისად აი იმ ეფექტზე უკვე შემიძლია შემოდგომით გესაუბროთ. და მოგბძანდით. ალბათ სათბურში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ტემპერატურის შენარჩუნება. რა თქმა უნდა. როგორ ხდება და რა ტემპერატურა უნდა ქონდეს, რომ ნამდვილად გრადუსზე უნდა ქონდეს სათბური მოწყობილი? ნებისმიერ მცენარე 30 გრადუსის ზემოთ ფაქტიურად კვდება. ამიტომ მე ჩემ სათბურში დამონტაჟებული მაქვს საჰაეროები, რომელიც სიცხის პერიოდში გაწოვას ახდენენ და ტემპერატურა არ არის 30 გრადუსზე მაღლა. თუმცა ზოგჯერ კიდეც ხდება ტემპერატურის მაღლა აწევა, მაგრამ არსებობს კარები, რომელიც შემოდის ჟანგბადი სუფთა ჰაერის სახით და ამ ციркуლაციაში ეს ტემპერატურა მაინც თავის ადგილზე არის. მაქვს თერმომეტრები, რომელიც ამ წუთას არ მაქვს დაკიდებული, მაგრამ მთლიანობაში თერმომეტრზე აბსოლუტურად ხდება ხოლმე დარეგულირება ტემპერატურის და აი ამ ტემპერატურის დარეგულირება ხდება, როგორც აღნიშნე, ამ საჰაეროებით. აქ არის სარწყავი სისტემა, რომელიც მაქვს წვეთოვანი სისტემით მოწყობილი. წვეთოვანი სისტემა მთლიანობაში ამ პამიდრისთვის უკეთესია, რომ პირდაპირ ფესვთან მოდის წყალი, მაგრამ წინა სათბურში მაქვს ირიგაცია დასხურებით, იმიტომ რომ როდესაც ჩითილები მოყვავს, უკეთესია ზემოდან დასხურება და მთლიანობაში, მთლიან ტერიტორიაზე ერთი და იგივე წყლის რაოდენობა განაწილდეს. ეს არის ძალიან ეფექტური, იმიტომ რომ შემრევით შეერევა ყველა ნებისმიერი სასუქი დიდ რეზერვუარში, იმ შერეული სისტემის შემდეგ უკვე ყველა ძირზე მოვა თავისი. არის ორი ნახვრეტი, ხო, და აქედან გამოდის წყალი. ხო, არის სხვადასხვანაირი მილები, წვეთოვანი მილები შეიძლება ერთიც კონდეს, ამას ამ შემთხვევაში უკვე 4 ნახვრეტი აქვს და 4-ვე ნახვრეტიდან გამოდის. არის ორი ნახვრეტი აქვს და ამის პრინციპი ერთია, რამდენი წნევითაც არ უნდა შეუშვათ, გამოდის მხოლოდ წვეთი და არა წვეთზე მეტი. და რამდენიც არის საჭირო. სასუქებიც ამის საშუალებით შეგყავთ, ამ მილების საშუალებით? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სასუქებიც ამით შეგვაქვს, იმიტომ რომ ეს იმდენად ეფექტურია, რომ პირდაპირ ფესვთან მიდის ის სასუქი და არსად არ გადის სხვა მიმართულებით, პირდაპირ მცენარეს ერგება ხოლმე ის სასუქები. კი ბატონო, დაავადებებზე უნდა გკითხოთ, რა დაავადებები აქვს მაგალითად აი ამ მცენარეებს და რის საშუალებით უვლით, არის თუ არა პრეპარატები ხელმისაწვდომი? რა თქმა უნდა, დღევანდელი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, რაც გინდა ყველაფერია. მგონია ჩიტის რძეც კი იშოვებ სამაგისოდ და ამისთვის არის ყველა ნებისმიერი საშუალება. ძირითადად ფიტოპტორით ავადდება კიტრი, ის პამიდორი და ფიტოპტორის საწინააღმდეგო საშუალებები არის, რომელთაც შეიწამლება და გადარჩება ფაქტიურად. შეიძლება უნდა შეწამლა? არც მაინც და მაინც. სათბურის პირობებში, მაგალითად მე გამოცდილი როგორც ვარ პირველ სათბურში,
აბსოლუტურად ერთხელ მგონი ყოფნის კიდე შეცამა. ისიც იმ შემთხვევაში თუ გაჩნდა, თუ არ გაჩნდა და რატო გადავდივთ მცენარე ზედმეტი შხამქიმიკატებით. არსებობს მეორე საშუალებაც, რომელიც ბიოლოგიურად შეგვიძლია სუფთად გამოვიყენოთ. ძრძის შრატით შეგვიძლია მოურწყვის შევწამლოთ ხოლმე ყოველი 5 დღის შემდეგ და აბსოლუტურად ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტს მივიღებთ. ამ სათბურის ერთი პრინციპია, იმიტომ არის მრგვალი ფორმა, იმიტომ აქვს, რომ თვითონ ზამთრის პერიოდში თოვლი არ გაჩერდეს ზეთს. და საერთოდ ამ აპკის გადაფარების პრინციპი ცოტა სხვანაირია, იმიტომ რომ წარწერები, რომლებიც არის ეგეთ წარწერები, უნდა იკითხებოდეს შიგნიდან, აუცილებლად შიგნიდან. იმიტომ რომ წვეთის დაგორება ხდება არაპირდაპირ მიწაზე ჩამოსვლა, რომელიც პირდაპირ ფიტოპტორის შემქმნელი ბაქტერიები შეიძლება წარმოიქმნას. არამედ ზეთ უნდა დაგორდეს. აი ზუსტად იმ სასათბური აპკზე უნდა დაგორდეს და ჩავიდეს დაბლა. ხო, ეს სათბურის ნუ არაფერი არ არის მუდმივი, მაგრამ ერთია ფაქტი, რომ 4-5 წლის განმავლობაში ეს ცელოფანი აბსოლუტურად ისეთი ძლიერი ცელოფანია, რომ 5 წლის განმავლობაში იმუშავებს და 5 წლის შემდეგ ალბათ იმდენ მოგებას ვნახავ, რომ კიდევ ერთს გადავაფარებ. რა არის საჭირო იმისთვის, რომ მონდომებულმა ადამიანმა დაიწყოს ეს მეურნეობა? აბსოლუტურად ყველა სურჩევ. ერთი გამოთქმა თუ გავაკეთე მე, შეძლებს სხვაც. თუ ვერ გააკეთა, ვერ გავაკეთე მე, მაშინ იქნება პირველი ის. ხო და ამიტომ მე თუ შევძელი, სხვა რატო ვერ შეძლებს? შეძლებს კიდეც და სხვათა შორის ეფექტურია ოჯახური მეურნეობისთვის. უფრო მეტად დაცულიც არის და უფრო მეტი მაღალმოსავლიანიც არის სასათბურე მეურნეობა ზოგადად და მთლიანობაში ყველას ურჩევ, რომ ასეთი სათბურები ყველას ჰქონდეს. ამართლებს ჩვენს პირობებში, სამცხე-ჯავახეთის პირობებში, თუ ახდენთ რეალიზაციას, ხوارა გაქვთ სეზონი ჩავარდნის? აბსოლუტურად არა. როდესაც ადგილობრივი პამიდორია, ხო, და საერთოდ ადგილობრივი მოსავალია, ამ ადგილობრივ მოსავალს უფრო მეტი გასავალი აქვს, ვიდრე სხვა ქვეყნებიდან შემოტანილ ნებისმიერ პროდუქტს. და შესაბამისად, ვინც იცის, რომ მართლაც ეს არის, თავისთავად ცხადია, აბსოლუტურად არადროს არ ქონია გაჭირება ამ პროდუქტის რეალიზაციას. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა მეორნე. ჩვენ იმეცვიტოებთ, რომ სასათბურე მეურნეობის შესახებ სასარგებლო ინფორმაცია მოგაწოდეთ და სურვილი გაგეჩინეთ მსგავსი საქმიანობა თქვენს დაიწყოთ. მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.